ლანა გალდავაშება გვერდდა ლელოს საპარლამენტო მდივანის აღმშვიდობისა. ლანა, მადლობას გირთით, რომ მოხვდით და იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. თქვენც უნდა გკითხოთ, მთელი დღის განმავლობაში მიმდინარეობს მედიაში განხილვა, რატომ არ დააჯილდოვა ის 53 ადამიანი, რომელიც ფეხბურთის ფედერაციის თუ საქართველოს მთავრობის რეკომენდაციით წარედგინა საქართველოს პრეზიდენტს ღირსების ორდენზე. თქვენ როგორ ფიქრობთ, რატომ გახდა ეს თემა სადავო? მოგესალმებით და მივესალმებით ელემაყურებელს. მე დღეს ვისურვებდი, რომ უფრო მეტად გამეკეთებინა აქცენტები ლელოს შეთავაზებები ქართველური აღმრჩევლების მიმართ, რადგანაც საუბარს ვიწყებთ ღირსების ორდენებით. პირველ რიგში ვაცხადებ იმას, რომ მე ექსპერტად ვერ გამოვდგები ღირსების ორდენებით დაჯილდოების საკითხში, მაგრამ ვიცი ერთი რამ, რომ ეს არის ძალიან სერიოზული ჯილდო სერიოზული მიღწევებისათვის და არსებობს მკაცრად გაწერილი კრიტერიუმები, რა კრიტერიუმს უნდა აკმაყოფილებდნენ ის ადამიანები, რომლებიც არიან აქ. არის ასევე პრეზიდენტის დისკრეციული უფლება, რომ მან უნდა განსაზღვროს წარდგენილი პირებიდან, ვის მიანიჭებს ღირსების ორდენს. მე ვიცი და პრეზიდენტის ადმინისტრაციის მიერ გაცხადებული განცხადებიდან, რაც გუშინ გავრცელდა, ნახეთ, რომ ის ამბობს, რომ სექტემბერში აპირებს ღირსების ორდენების გადაცემას და აპირებს სრულად გუნდისათვის და ამბობს, რომ ეს უნდა იყოს სახალხო ზეიმი, პერფრაზირება გავაკეთე. და თუ იგი ამას აპირებს, მაშინ საერთოდ ვერ ხედავ მე საფუძველს იმისას საუბარს, რომ განსაკუთრებით ისტორიული მატჩის წინ, რომელიც იქნება საქართველოსა და თურქეთ შორის, როდესაც ხალხი პირიქით გაერთიანებული უნდა იყოს, იმიტომ რომ გამარჯვების მოლოდინში ვართ, ასეთი განცხადება. მაგრამ მე სხვა საფუძველს ხედავ ამ ყველაფერში. ეს არის ალბათ დეზინფორმაციის კიდევ ერთი კამპანია პრეზიდენტის წინააღმდეგ, რომ ბოლო პერიოდის განსაკუთრებით ის დადებითი გამოხმაურებები, რაც მას ჰქონდა წარმატებული საგარეო ვიზიტებით, ეს გადაიჭრდილოს. თუმცა დაველოდოთ პრეზიდენტის გადაწყვეტილებას, დაველოდოთ სექტემბერს, აი როგორი იქნება ის საერთო სახალხო ზეიმი, როდესაც აპირებს რომ გადასცეს ეს ჯილდოები უშუალოდ კონკრეტულ პირებს, ვინ არიან ჩამონათვალში და ვინ არ არიან. ჩემთვის მთავარია, რომ საქართველოს ნაკრების ყველა წევრი იქნება ჩამონათვალში და ალბათ უფრო მეტად დაზუსტებულ ინფორმაციას მოგვაწოდებს პრეზიდენტის ადმინისტრაცია კონკრეტულ პირებთან დაკავშირებით. გასაგებია, გადავიდეთ პოლიტიკურ საკითხებზე. დიახ. თუმცა ესეც პოლიტიკური არის, როდესაც პრეზიდენტის განკარგულებას ეხება საქმე. მოდით დავიწყოთ ბადრი ჯაფარიძის განცხადებით. ერთ-ერთ სატელევიზიო არხზე იყო მისი განცხადება, რომ ამ ეტაპზე პარტია ლელო არ აპირებს ნაციონალურ მოძრაობასთან რაიმე სახის კოალიციას, ვერ გაიგებსო ჩვენი ამომრჩეველი ამას ამ საკითხსო. მაგრამ თქვა, რომ იმ შემთხვევაში თუ თქვათ ოპოზიცია გაიმარჯვებს, არც კოალიციას არ გამოურიცხავს და შემდეგ ხმების დათვლასთან თუ დაცვასთან ერთად დაცვაშიც ვიბრძოლებთო სხვა პარტიებთან ერთადო. ეს ხელისუფლების მხრიდან შეფასდა, რომ ახლა ხალხს ატყუებს ლელო, შემდეგ კი ნაციონალურ მოძრაობასთან თანამშრომლობას აპირებს. თუ თანამშრომლობას მერე აპირებს, ახლა დასამალი რა არის ხელისუფლებიდან? მოგახსენებთ, ლელო არ აპირებს წინასაარჩევნოდ გაერთიანებას ერთიან ნაციონალურ მოძრაობასთან. მიგვაჩნია, რომ არ არის გამარჯვების ფორმულა ზოგადად ერთიანი სია, რადგანაც ორპოლუსიანობა არის დამღუპველი ჩვენი ქვეყნისათვის და ორპოლუსიანობას, რაც გულისხმობს ქართულ ოცნებასა და ერთიან ნაციონალურ მოძრაობას, არ ასახავს ქართველი ამომრჩევლის ხმებს და ქართველი ამომრჩევლის ნებას. ლელო არის მომხრე იმისა, რომ შეიქმნას ალტერნატიული პოლიტიკური ცენტრი და იმისათვის, რომ გადაუნაწილებელი მანდატები არ დაჭი, იმისათვის, რომ ადამიანები ან საერთოდ არ მივიდნენ არჩევნებზე, ან შემდეგ რაღაც იმისათვის, რომ შიში არ ჰქონდეთ, რომ ერთიან ნაციონალურ მოძრაობა ერთპიროვნულად რაღაც დაბრუნდება ხელისუფლებაში. ძალიან ბევრი არის ის ამომრჩეველი, რომელსაც არც ერთი სურს ქართული ოცნება და არც ნაციონალურ მოძრაობა. ამიტომაც ამბობს ლელო, რომ ერთიანი სიის მომხრე არ არის, არანაირი კოალიცია ნაციონალურ მოძრაობასთან არ იგეგმება. არჩევნების შემდეგ წინასწარ საუბარი იმაზე, რა კონფიგურაცია იქნება და ქართველი ხალხი რას გადაწყვეტს, ეხლა არის ძალიან ნაადრევი.
თუმცა ჩვენ გვაქვს ძალიან წარმატებული მოდელები თანამშრომლობის საქართველოს პარლამენტში, ჩვენ თანამშრომლობთ ყველა პროდასავლურ პოლიტიკურ ძალასთან, რადგანაც პროდასავლურია ნაციონალური მოძრაობა. ჩვენ თანამშრომლობთ პირველ რიგში გაერთიანებების ზოგადად ხდება ფასეულობების გარშემო. საქართველოს ნაციონალურ მოძრაობასთან საერთო ფასეულობებში საქართველოს პარლამენტში დაინიცირებული იყო ბევრი კანონპროექტი, სადაც ერთად ვიყავით თანა ინიციატორები. საერთო არის დასავლური ვექტორი, საერთო არის ის რეფორმები, რაც გასატარებელია. თავდაპირველად ეს იყო ევროკომისიის 12 რეკომენდაცია, დარჩენილი არის 9 რეკომენდაცია. ამიტომაც შეუერთდა ლელო და ხელი მოაწერა პრეზიდენტის მიერ დაინიცირებულ ქართულ ქარტიას. ჩვენ ზოგადად ხელოვნური გაერთიანებების წინააღმდეგი ვართ. მაგრამ მოდით რა ჩაგეკითხეთ, რა თქვენ ამბობთ, რომ ნაციონალური მოძრაობა დასავლური ფასალური პარტია ხო? რა თქმა უნდა. არის. არის. როდესაც თქვა 2012 წლამდე დიო ბიზნესების გადაფორმება ხდებოდა. ტელევიზიების დახურვა ხდებოდა. სასამართლოს პრობლემები შეიქმნა იმ ხელისუფლების დროს. აი ამ როდესაც მე თვითონ ვიყავი ოპოზიციაში. ხო, აკრიტიკებდით. როდესაც მივიღეთ გირგულიანის ძიმე ფაქტი, რობაქიძის ძიმე ფაქტი, ეს დასავლური პარტია არის ასეთ შემთხვევაში. ეს დასავლეთია, დასავლეთში ასე ხდება, რომ ტელევიზიაში შეიძლება შევარდე, ბიზნესი ერთ დღეში გადააფორმო, ციხეში პატიმრები აწამო. ეს დასავლური ღირებულებებს არის? პირველ რიგში მოგახსენებთ იმას, რომ თქვენ კარგად იცით ჩემი ბიოგრაფია და გახდეთ მართლმსაჯულების ომბუდსმენი და თუ კი რამე დარღვევა იყო ადამიანის უფლებების დაცვის თვალსაზრისით იმ პერიოდამდე, სანამ მე ვიყავი ზემოაღნიშნული უფლებების დამცველი, იქამდე მე ვაპროტესტებდი როგორც მართლმსაჯულების ომბუდსმენი და ამავდროულად მას შემდეგ რაც გადავდექი ვიდექი ქუჩაში და ვაპროტესტებდი, ამიტომ მე მონაწილე ვარ 7 ნოემბრის დარბევების სხვა ყველანების მიერ ზალადობის. მაგრამ პირველ რიგში არის დასავლური ვექტორი ქვეყნის განვითარებას, განვითარება დასავლეთის მიმართულებით და ზოგადად ევროატლანტიკური კურსი არ დამდგარა კითხვის ნიშნის ქვეშ, რაც შეეხება კონკრეტულ გადაცდომებს ადამიანის უფლებების დარღვევის მძიმე შემთხვევებს. კი, ასეთი იყო, თვითონაც აღნიშნავენ, ყოფილი პრეზიდენტიც აგრეთვე აღნიშნავს ამას. ძალიან ბევრმა მათგანმა მოიხადა საჯელი პენიტენციურ დაწესებულებაში, ბევრი ადამიანი იყო, მაგრამ ძალიან ბევრმა მათგანმა თქვა, რომ იყო და თვითონვე აღნიშნა, რომ იყო ასეთი დარღვევები. ახლა მე თქვენ დემოკრატიის უქურასაც უსვამდა, ამბობდა, მე ჩვენ გვესმოდას მასში საერთაშორისო მედიიდან, გვესმოდას საქართველოსთან დაკავშირებით, რომ ის იყო დემოკრატიის უქურა. სწორედ, სწორედ, ამიტომ 2012 წელს ჩვენ, ვინც ვიყავით მომხრე ხელისუფლების შეცვლის, ვამბობდით, რომ უნდა შეცვლილიყო ფუნდამენტურად ის ადამიანები, უნდა შეცვლილიყვნენ, არ უნდა დარჩენილიყვნენ არც სასამართლო სისტემაში, არც ძალოვან უწყებაში. გადაბარება არ უნდა მომხდარიყო ამ კადრებს. დღეს მე როდესაც თუნდაც პარლამენტში ვზივარ, უკვე ქართული ოცნების მხრიდან ის ხალხი მიზის ოპონენტად ამ შემთხვევაში უკვე ხელისუფლების წიაღში, რომლებიც წინა ხელისუფლების დროს ნაციონალური მოძრაობის სახელით მებრძოდნენ, ან მათი ოჯახის წევრები, მათი დედები, მათი მამები. ისეთ ლიდერსაც ამბობენ, ეგრე რომ ეხმარებოდა წინა ხელისუფლებას, აი შუაღამისას ბანკს აღებდა, რომ გადარიცხვები მომხდარიყო, ხო? სიცრუე ვერც ერთ ადამიანს ამის შესახებ მტკიცებულება ვერ მოიტანა. კონსტანტატეს ხელმძღვანელის აუდიტორი და ბანკი გახსნა. მაგრამ ამავდროულად არსებობს სისხლის სამართლის ძალიან ბევრი საქმეები პროკურატურაში ჩვენი ლიდერების წინააღმდეგ აღწევები და მათ შორის ერთიან ნაციონალურ მოძრაობის დროსაც ხორციელდებოდა დევნა ბადრი ჯაფარიძეზე და მამუკა ხაზარაძეზე. ამიტომ დღევანდელი მდგომარეობა, რომ ეს ხელისუფლება მიდის კონსტიტუციის წინააღმდეგ, მიდის საქართველოს ეროვნული უსაფრთხოების კონცეფციის წინააღმდეგ. ხო, და იცით რატო გეკითხებით ამ შეკითხვას? აი დევნა მიმდინარეობდა მამუკა ხაზარაძეს და ბადრი ჯაფარიძეს. იყო პროკურატურაში შესაძლებელი. დასავლური ღირებულებებით მიმდინარეობდა დევნა თუ რუსული მეთოდებით იყო ბადრი ჯაფარიძეზე და ხაზარაძეზე? იგივე პოლიტიკური დაკვეთების შემსრულებელი პროკურატურით, იგივე პოლიტიკური დაკვეთებით შემსრულებელი სასამართლოთი და იგივე პოლიტიკოსები, იგივე პროკურორები და იგივე სასამართლოში მოსამართლეები არიან დღესაც. და როგორ აპირებთ მე ასეთ ადამიანებთან სამომავლოდ თანამშრომლობას? რა კონფიგურაცია დაგდებოდა? ეს ადამიანები დღეს უკვე ქართულ ოცნებაში არიან და ის არ არის? და ის პარტიას კეზერაშვილი მართავს, ამბობენ ფინანსური პოლიციის ხელმძღვანელი იყო იმ ხელისუფლებაში კეზერაშვილი. ამიტომაც ვახო, ჩვენ არ ვართ ერთიან სიაში
სამომავლოდ არ განორიცხავ და კატეგორიულად რატო არ ამბობ რომ არ ვითანამშრომლებთ ჩვენ ფასეულობების გარშემო ფასეულობების გარშემო კანონპროექტების გარშემო რომელიც იქნება ჩვენი ქვეყნის ეროვნული ინტერესების შესაბამისად აი ფასეულობაში რა შედის ანუ ფასეულობაში შედის ის რომ გასატარებელი არის უნიშნელოვანესი რეფორმა ფუნდამენტური საარჩევნო მიმართულებით გასატარებელია ანტიკორუფციული მიმართულებით გასატარებელია სასამართლოს მიმართულებით გასატარებელია ადამიანის უფლებათა დაცვის მიმართულებით ანუ ვინც აღდგა ადამიანის უფლებებს ხო ანუ იმათთან ერთად როგორ წარმოგიდგენიათ ახლა რომ რეფორმები ჩაატაროთ ვინც აღდგა ადამიანის უფლებებს ამ ადამიანებთან ჩვენ არ აგვაქვს არანაირი კავშირი ვერ ამადგენა გიაბარაბიძე მაგალითად ჩინა გასაკვეთა მინისტრი იყო იმ ხელისუფლების ხო ნაციონალურ მოძრაობაშია ხან როგორ გადაჭდეთ თქვენ და დია საუბრობთ არჩევნების შემდეგ შემდეგ ხო მაყურებლად ეს ხო უნდა იყოს მაგრამ არჩევნების შემდეგამდე ჩვენ უნდა მივიდეთ არჩევნების შედეგამდე სანამ მიყვა იქამდე უნდა ჩავტარდეს სამართლიანი კონკურენტუნარიანი და თავისუფალი არჩევნები და ქართლის ხალხის ნება უნდა უზნაესი იყოს გამოვლენილი არჩევნებზე როდესაც ქართლის ხალხის ნება გამოვლინდება როდესაც ჩატარდება სამართლიანი კონკურენტუნარიანი და თავისუფალი არჩევნები ამის შემდეგ გადავა საუბარი იმაზე ვისთან იქნება თანამშრომლობა და ვისთან არა მაგრამ ეს არ უნდა იყოს ხელოვნური თანამშრომლობა თავისუფლობა ყოველთვის უნდა იყოს ფასეულობების გარშემო ლელო არის თანამშრომლებს არასოდეს ისეთ ანუ პროექტის გარშემო ან ჩვენ გარკვევით თქვით რომ ჩვენ არ გვაქვს არც ეხლა არც ქონია და არც მომავალში არ ვაპირებთ თანამშრომლობას არც გახარიას პარტიასთან არც ერთიან ნაციონალურ მოძრაობას რაღაც წინა საარჩევნო სიეთთან და რაღაცის მე რო ვიყო დღეს ლელო სამომრჩეველი მე მაინტერესებს მარტო ის ხوار მაინტერესებს თქვენ 5% გადალახოთ თუ არ გადალახოთ რომ გადალახოთ თქვენ უნდა გაინტერესებდეთ მაინტერესებს რა საპირე გეგმა უნდა გაინტერესებდეს საქართველოს დაცვის საქმე 100000 ხო 200000 თქვენ აბის ალბათ ეს ხო ვერ დააკომპლექტებთ მარტო თქვა ხელისუფლებას ხო ჩვენი მიზანი არის ვისთან ერთად აპირებთ მაინტერესებს ხელისუფლებაში მოვიდეს პროდასავლური კოალიცია კოალიცია რა კონფიგურაციაა გახარია პროდასავლური არის პროდასავლური გახარია ამას გადავწყვეთ ჩვენ უკვე და გადავწყვეთ ვისაც ახის მაინტერესებს აი ვისაც ის ადამიანები რომლის პრიორიტეტი არის ჩვენი ყველა ის ადამიანი, ყველა ის ყველაში ძალიან ჰიპოთეტური არის. არა, ჰიპოთეტური არ არის. ყველას აქვს თავისი ბიოგრაფია, ყველას აქვს თავისი. ხო და მისი ბიოგრაფია პროდასავლურობას გაძლევთ? ყველა გახარიასე? გახარიასთან ჩვენ არ ვაპირებთ თანამშრომლობას. მომავალშიც. მომავალში გახარია იქნება თუ არა პარლამენტში, ამას გადაწყვეტს ქართული ხალხი და ეხლა მე დღეს თქვენთან ჰიპოთეტურად რატო უნდა ვისაუბრო იმ თემებზე, რაც დღეს ჩვენზე არ არის დამოკიდებული. ყველა რეიტინგი ნაციონალური მოძრაობა, ნაციონალური მოძრაობა, აი ერთი საკითხი დავაყენოთ ასე ჩვენ თავდაპირველად შევიქმნით რატო რომ არ მოგწონდა ორპოლისიანობა ორპოლისიანობა დღეს არის პირდაპირ ქართული ოცნების ინტერესებში, რადგანაც მუდმივად ხდება რაღაც კოლექტიურ ნაცმოძრაობასთან მიწმასნება კონკრეტული პარტია. ახლა მე ვერანაირად ვერ მიმატმასით იცით, რომ მთელი ჩემი შეგნებული ცხოვრება ვიყავი ერთიან ნაციონალურ მოძრაობის პერიოდში ხელისუფლების ოპოზიციაში და იცით, რა დევნა ხორციელდებოდა ჩემზე. მაგრამ ზოგადად ვამბობ იმ ხალხისთვის, რომელსაც მოქმედებს რაღაც ის კონკრეტული პირები ან ვისი ქართული ოცნების ამომრჩევლები ან თუნდაც სხვა პირებზე. მაგრამ პარტიაში ყავთ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები ყავთ. სალომე სამადაშვილი სალომე სამადაშვილი გახდა საკადრო დიპლომატი და საკადრო დიპლომატი ხა დღეს ვინც ემყოფება საკადრო დიპლომატებით იყო მაშინ და კომპლექტებული ასე ფოტოებს საკადრო დიპლომატი ხა დღეს ვინც არის ვინ ნაციონალური მოძრაობის გარდა უკაცრავად და ხო მაშინ საპირისპირო შეკითხვა მაქვს მე თქვენთან დღეს ვინც არის ელჩი ქვეყნებში კონკრეტულ ქვეყნებში ეს ადამიანები არიან ქართული ოცნების წევრები და ხელისუფლება რომ შეიცვლება, შემდეგ ისინი სახლში უნდა წავიდნენ? ხო, არა, ვის მithumetese? ჩვენ ვისმეთ სხვადასხვა იმიდან პარტიის წარმომადგენლები და საჯარო მოხელეები არიან, საჯარო მოხელეთა კლასი. მაშინ ასე იყო ნაციონალური მოძრაობის დროს. პროფესიონალიზმით ინიშნებოდნენ, ანუ ასე იყო. სალომე სამადაშვილი გონიათ რომ პროფესიონალიზმის კანონი არის. ნაციონალური მოძრაობის დეპუტატი იყო, დეპუტატი იყო აგერკაცო. მას შემდეგ რაც მან იმ პერიოდში ხელისუფლების ხელისუფლებაში ნაციონალური მოძრაობის დროს სალომე სამადაშვილი იყო საკადრო დიპლომატი წარმატებული და სხვათა შორის დღეს პარლამენტის წევრები მაკა ბოჭორიშვილი, შერიგების მინისტრი თიახვლედიან და კიდე სხვა პირები მისი სელჩოს თანამშრომლები იყვნენ. და ნაციონალური მოძრაობის და ძალიან ბევრი რამე გააკეთეს. არის ყველა ევრო ინტეგრაციის მიმართულებით, იმიტომ რომ ეს ვიზა ლიბერალიზაციის საკითხი, თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულების მიმართულებით და სხვა საკითხები ასოცირებამდე რაც მიდიოდა, ის იმ პირველ წლებში
კონტექსტი არ მოხვდა რა ქართული ოცნების ეს მოდიოდა ინერციით ეს პროცესი და დამსახურება სწორედ თუნდაც იმ პერიოდის საჯარო მოხელეების და ასევე დიპლომატიური კორპუსის ამიტომ ეხლა აბსოლუტურად არალელევანტურია სალომე სამადაშვილის იერლიყის მიკერება როგორც ეს ქართული მოძრაობის წევრი არ იყო ხა თქვენ ამბობთ იმ ხელისუფლების პირობებში და იმ ხელისუფლების პირობებში ადამიანი იყო ელჩი რომელმა ძალიან ბევრი რამე გააკეთა ჩვენი ქვეყნის ევროინტეგრაციისათვის და მისი სელშოს წარმომადგენლები დღეს არიან ქართული ოცნების წევრები. ხაზარაძეს აკრიტიკებდა ხო სანამ გამოვიდოდა თქვენს პარტიაში არსებობს ღია განცხადებები საკმაოდ წვეულ განცხადებებს და კიდევ მაინტერესებს იცით როდესაც აი ორ პოლიციანობაზე საუბრობთ და ერთ-ერთი პოლიტიკური ცენტრი თქვენ უნდა იყოთ ალტერნატიული პოლიტიკური ცენტრი არის აუცილებელი მონაწილე 2020 წლის არჩევნებზე ქართული ოცნების შემდეგ ყველაზე დიდი თანხა დახარჯა თქვენმა პარტიამ აუდიტის გამოქვეყნებული დოკუმენტებით 6 მილიონი ხო თუ არ ვიცი რა გეტყვით 6 მილიონი 3% მიიღეთ მაშინ მართველი გუნდის შემდეგ იმათ კი მიიღეს 57% ხო თუ არ ვცდები თქვენ მიიღეთ 3% 6 მილიონით 3% მიიღეთ და ახლა როგორ აპირებთ რომ 5%-იანი ბარიერის გადალახოთ და განა რამდენი ფული უნდა დაიხარჯოს ახლა დაახლოებით არ ვიცი მე ფულის მთვლელი არ ვარ არც წინ არჩევნების დროს დამეთვლია ფული მაგრამ მე ვიცი ერთი რამ რომ ჩვენ არც ხელისუფლების თანხებით ვართ განებივრებული გადასახდების გადამხდელების საქართველოს ბიუჯეტით და არც შავი ფულით აბსოლუტურად არის შემოწირულობები და დეკლარირებული თანხები. ამიტომ ხა დაუმჯობესდეთ ანუ შედეგები ამას გეკითხებით, მაშინ სერიოზული თანხები დაიხარჯა და 3% სერიოზული თანხები არ ვიცი მე რამდენი დაიხარჯა, მაგრამ ის ვიცით ნამდვილად ვიცი რომ ძალიან ძიმე დარღვევები იყო იმისათვის რომ ლილოსხმები მაქსიმალურად ყოფილიყო მიტაცებული. იყო კოვიდის პერიოდი, ორივე არჩევნების პერიოდში თქვენ იცით რომ წინა საარჩევნო კამპანიის დროსაც რომლის დროსაც მე ვიყავი აქტიურად ჩართული, ასევე ხდებოდა მუდმივი ზეწოლა და შინება, მუდმივად ხდებოდა არასახარბიელო პირობებში ხელისუფლებასთან ერთად ჩაყენება, იმიტომ რომ ისინი თუ ხდებოდნენ მათზე თუ არ ვრცელდებოდა ის შეზღუდვები, რაც იმ პერიოდს ახდა ყველაფერი ვრცელდებოდა ჩვენზე და ამ ჯობეს და ანუ ეს შედეგები თქვენ სოციოლოგიური კვლევები და სოციოლოგიური კვლევები ისედაც შანსი ჩვენი და შიდა პარტიულ სარგულისხმობ ზოგადი კვლევები და ზოგადი კვლევები შეიძლება შეადაროთ რამდენი არის ჩვენ ვაპირებთ დამაჯერებ bill გამარჯვებას არჩევნებში არჩევნებში დამაჯერებელი რამდენი რას დამაჯერებელი გამარჯვება ნიშნავს იმას რომ ჩვენ არ ვიბრძვით ბარიერის გადასალახად მხოლოდ ჩვენ ვიბრძვით იმისათვის რომ დავაკომპლექტოთ და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ძალა ვიყოთ პროდასალურ კოალიციურ მართლობაში ეს არის ის მიზანი და რა თქმა უნდა მიზანი უნდა იყოს ორიენტირებული იმისათვის რომ შესრულდეს რეფორმები, რეფორმების შესრულება კი იმისთვის არის საჭირო რომ გავხდეთ ევროკავშირის სრულფასოვანი წევრი, ასევე ნატოს სრულფასოვანი წევრი, რომელიც არის სამხედრო პოლიტიკური ორგანიზაცია, მაგრამ პოლიტიკური ნაწილი ნიშნავს ასევე რეფორმების შესრულებას. ამიტომ ჩვენ ამ ყველაფერს ვაპირებთ და რაც თავარია ვაპირებთ საქართველოს განვითარებას, საქართველოს ეროვნული ინტერესების შესაბამისად, რაც გაცხადებულად გახლავთ ევროატლანტიკური ინტეგრაცია. მადლობა, არჩევნები ძალიან მალე მოვა და მე დავითვლით ვირახვას. მადლობა. ლანა გალდავას სუსპენდი